დღეს ჩვენ მოვიპარავთ მულტიმილიონერების მანქანებს. და საცხოვრობენ მულტიმილიონერები. რა თქმა უნდა, ვაი მოდის დაბლა. და სად არის მათი მანქანები? ეს ნაღდა და არის. ეს ნაღდა და არ გავდა მულტიმილიონერს. აი ისიც. პირველი მულტიმილიონერის მანქანა. როგორც ჩანს ახალი ფერარი. ამ ფერარის პატრონი არის მამაო? ოუ, რა ძერსკი ფერარია. გამარჯობათ, ამ ფერარის პატრონს თუ შეიძლება რომ გავესაუბრო. უკაცრავად აღთქმა, არ შეიძლება თუ შეიძლება გადავწანეთ აქედან. მოდი შენი, მოდი აქა. არარარა, ეგ არის. დავაი დავჯე კიდე ხლა მალე. ვაი მე რა გაიათო. საწყალი მამაო, როგორ მოუპარეთ ახალი ფერარი? პოლიციელებს ყველას მოძებთ. დარწმუნებული ვარ, ამ ფერარზე ვერავინ დამიჭერთ. ნუ, სხვათა შორის მამაოს კაი გემოვნება ჰქონია. ოუ, არ დაამტრიოთ, მამაოსია. მამაოსია თქო, ბიჭო, არ დაამტრიოთ. გიჟები არიან, თუ ანუ ეხა მამაოს მანქანას მისდევენტო. ფიქრობ რომ მომდევნო მილიარდერის სახლში უნდა დავიმალოთ, სადაც დარწმუნებული ვარ პოლიცია ვერ გიპოვის. იმენა სახლში შეუხენეთ ეს მანქანა. უკაცრავად მალე გავალ. ესეცესე. პირველი პოლიცია მოუშორეთ და პირველი ნადავლი ჩვენთანაა, რომელსაც აი აქ ამ სასტუმროს პარკინგზე დავაყენებ, უფრო კომფორტული იქნება. და ვის სეზონში იქნება მომდევნო მანქანა? ამას რა ყავს? ეს როგორ ჩანს ქირით არის აქ გადმოსული. აი ფრანკლინ რას ვიძებთ. ოუ, ოღონდ გენგის არის. უკაცრავად გამატარეთ, თქვენი ლამბორჯინი მჭირდება და აუ რა კაი ლამბორჯინია, ბიჭო, ნახეთ თო. ჰურაკან ევო სპაიდერითან 2020 წლის. დღევანდელი ჩვენი ვიდეო საკმაოდ კარგა დაიწყო და ფერარის მერე ესეთ ლამბორჯინს ნახდათ. ველოდებოდი კი სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ დღეს ვიპარავთ მულტიმილიონერების მანქანებს. ოკეი, აბა ნახოთ როგორ დადის. როგორ ჩანს ფერარიზე ჩქარი არის და ნუ მომენტ ლამბორჯინი მგონი ისაც უწევს ფერარის. ჰა, ზეთკი, ლამბოთი ხوار დაიკერეთ. დაჯე, დაჯე. ამ ქალაქში რატო არავის არის ვასება მაგარი მანქანებიტო? აი მე ეგრევე ჩავხდებოდი. არც თქვენ არ შეждებით? კაროჩე რა. არავის არ უნდა მაგარი მანქანით კატაობა. მე კატაობის მიზნით უჩერებდი მათ ამ მანქანას. ოკეი, დრიფტის წადოთ და არა, არ გამოვიდა. ლამბორჯინი აშკარად დრიფტისთვის არ არის შექმნილი, მაგრამ ვაი მე, ეხა დავიწყეთ ვიდეო და უკვე რა კაი კოლექცია შევკარით. მოგწონთ მეგობრებო და თუ კიდათ მომდენო ვიდეოში მულტი ტრილიონერების მანქანები მოიპაროთ და ლაიქით, ეს დაუყოვნოთ 5000 ლაიქზე და აჭერეთ დაბლ წითელ subscribe ღილაკს. ნეტა ამაც სამეზობლოში კიდე ვაყენია რამე კაი მანქანა. ფრანკლინი რო დაუკითხავ ჩედის ყველა ეზოში. ბიჭო, გობა, რამე იარაღების მაღაზია ხო არის? CS:GO ფასტის ისე მარაგჭირს გაიხედე უკან. და რეგისტრაციის დროს 1 დოლარს ჭუხნია. გაღიდგარე ბიჭო. უკაცრავად ერთი კალაშა მომეცით, ერთი კარაბინი და ორი აფები. ერთი ეს კალაშა მომეცით რა. ეხო გეუბნებოდი შეჭი მაგარი მაღაზია თქო. გადადი ახსარებდება პირველ ლინკზე, გამოიყენე ჩემ პრომო კოდი ზარქუა და მიიღე 1 დოლარი CS:GO ფასტის ანგარიშზე. ნუ აქ არაფერი ისეთი. ეე, ეგე რაღაც დაცვა დგას. აშკარად რაღაც ძალიან კარგს იცავენ. რას იცავთ? ოჰო, უკვე გასაგებია რასაც იცავთ. მოდი შენი 1 და 2. ხუარ ხატავ სახია თალა. Porsche GT3 RS. ვაი მე რა кайიათო. აშკარად მომწონს მულტიმილიონერების მანქანების ძიება. 1 წამით. აქ რა აყენია შიგნით? ოუ, ონიქსესი. მომდენო სახლის მისამართიც გავიგეთ. ეხლა უბრალოდ ის გადაგვჩენია რომ პოლიცია მოიცილოთ და მომდენო სახლსაც მოუადგენთ. რა кай უბანი ყოფილა თუ ამდენხანს რატო არ უწოდე ამის შესახებ? ვაი მე რა кай საუნია ხან პორშეს. დაწერეთ კომენტარებში მოგწონთ თუ არა პორშე. ნუ რაღაცნაირი кай პორშეა, მაგრამ თითქოს რაღაც მაინც უნდა შევცვალოთ. ვითომ ფერი? გონი ეს ფერი ძალიან მხდება. ოჰო, აი ეს უკვე მესმის ყურყადა უბრას დადის. ფრანკლინ ოღონდ ცოტა ფრთხილად იყავი, ჩვენი პორში არ დაამტრიო. ო აი მე. დაინახეთ ის რა უქენით. ეს ლამბორჯინი ამის ფერიათო და ფერარი რაღაც ძალიან დაგვეჩაგდა, თუმცა ძალიან ლამაზი და სექსუალური სამეული შეიკრიბა. აუ, ფრანკლინიც მოვიდა. ძალიან შემთხვევით აღმოჩენ წერან სხვათა ჟურის ეს სახლი. ოუ, რა ხდება? არა, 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 არა. რა შუბი, ეს გარბი. არა, რატომ ესური? ხო არ გადავ ცეცხლი გამიხსნა. სად არის? მოდი შენი, საცხარს ადიმალები. ჰაჰა, ბუჩქებში მემალებოდი. ვაი მე რა საყვარელი და ცელსკი მანქანა და რა ცუდი დაცვა იცავდა. ცხვერიდან სისხლი მოგდის ფრანკლინ. აკრა სისხლი ამ მანქანის ფერია. ვაი მე რა ცერსკია! დაწერეთ კომენტარებში მოგწონთ თუ არა ეს მანქანა. სალონიც რაღაც ასწაული აქვს და დარწმუნებული ვარ ეს კონიქსესი გაიყიდება მინიმუმ 20 მილიონ დოლარად. აუ, ეს რა ჩქარი ყოფილა სამდვილეში. ხილად, მგონი დღეს ყველაზე ჩქარი მანქანა ეს არის, მაგრამ ამავდროულად ყველაზე კარგი მანევრი აქვს. ფრანკლინ, მგონი ეს ჯობია რომ ჩვენ თვითონ დავიტოვოთ. ხვათა შორის მინდა ვთქვა რომ დღევანდელი ძარცობის საკმაოდ კარგად მედის. წინამდებობას არავინ არ გვიწევს.
და ვაიმე რა ეგზოტიკური მანქანები გყავს დღეს თო. მოდი დამეთანხმეთ რომ ჯერჯერობით ამაზე ლამაზი მანქანები ჩვენ GTA 5-ში არ შეგვიგროვებია. აი რა არის ეხლა ეს ტიპს რამ ხელა სახლი აქვს და რა მანქანა ყავს ეს აროჩე რა წუნკალი. აი ამას ისეთი ღობი აქვს უეჭველი რაღაც მაგარი აყენია შეგნით. თქვენს ამას ხედავთ? აი ლამბორჯინი მესმის. გამარჯობა, ჩემი არ შეგეშინდეთ, ცოტა დაჭრილი ვარ. ე, რატო მირთხავთო? მოდი ვიჩხუბოთ, მოდი. დაჭრილი კაცს როგორ ურტყავ შე? ახვა რო. მოდი აქ. ე, რა იცილა, მოდი აქა. ეგ არის. ფუშენ, უაი მე ჰეჩოტი გამარტყა. მოდი, შენ თუ არ დაგანოკაუტო, მოდი აქ. ფრანკლინის მეორე ჯერ ხელი აღარ აუწევა, ბიჭო. ნახე რა ძლიერი ვარ. ხო არ გინდა? არა ხო? პოლიციელებო, არ მესროთ უკაც რაბად არა, მე არაფერი დამიშავებია. იმ კაცმა დამარტყა თვითონ. ეგერ არის ის კაცი, მოწალადეა. მოწალადე ეგერ. რას? პოლი What? პოლიციამ რა ქნა? პოლიციამ რა ქნა? ბიჭო, ტიპს მანქანა. აი მე ცუდა დავარ. პოლიციამ ტიპს GTA 5-ში მოპარა მანქანა. ეს რა ჯანდაბანა ხეხლა ჩვენმა თვალებმა. პოლიციამ სამართალ დამცველმა ტიპს მოპარა მანქანა. ნუ რა ვიცით, პოლიციელებსაც უნდათ ალბათ მანქანების მოპარვა ხანდახან. სხვათა შორის გამეგია რომ GTA 5-ში თუ თეთრკანიანს მოკლავ, პოლიცია არ აგეკიდება და თუ შავკანიანს მოკლავ, აგეკიდება. აბა ერთი ვცადოთ. ხა დაუ თეთრკანიანი მოუკალი და პოლიცია არ ამეკიდა. შავკანიანი სად არის? აი შავკანიანი. ხო არ ხატაო. What? თეთრკანიანის მოკვლაზე პოლიცია არ აგვეკიდა და შავკანიანზე აგვეკიდა. ნუ რატო არის ამ თამაში ესეთი ანტირასიზმი თო? ცოტა შოკი კი მივიღეთ, მაგრამ არაუშავს. თავარია რომ სოფლიოში ყველაზე ლამაზი ავტოპარკი გვაქვს. აი ამ სახსაც რაღაც ძალიან დიდი ღობი აქვს და ვფიქრობ რომ არაშენ თარაფერი არ არის, მაგრამ რაღაც საეჭო პარკინგი აქვს. გარაშო შევხედო ხო შეიძლება? ანუ ჩემთან ჩხუბს არ გირჩევთ თო? თქვენც უნდა გაგლახოთ ბიჭო, თქვენც უნდა გცემოთ. გაგიყრი დანას ბიჭო. მოდი აქ, მოდი შენი. ესეცეცე. გარის მაკლარენის ჩვენია თან 2020 წლის. აშკარა დღეს ფრანკლინი მარჯვენა ფეხზე ადგა და თითქმის ყოველი მომდენო მანქანა არის 2020 წლის, რაც ძალიან მაგარია თო. ნუ თლაჩქარი ვერ არის, მაგრამ აშკარა ძალიან მემზიდველი მანქანა, უბრალოდ თლად მაკლარენის ვიცე ვერ არის. აა, ნუ საუნეკი აქვს ახლა ძალიან მაგარი. მოდი შევთანხმდეთ მაგასე. 99 100 120. კაი რა. ანუ მაკლარენი ხარ 120-ით, რატო უნდა იარო თო? ანუ გოგოც კი ვერ დაიკერება ამ კლარენით. ზედკა ხო არ დაждები? ე. მეთქი ტიპი გვიჭდება და გამოვშტერდი თო. ვაიმე, ემოციებს ვეღარ მალა უკვე ამ მანქანების დანახვაზე. 1 2 3 4 5 6 სიმსოფლიოში ყველაზე ეგზოტიკური მანქანა და ფრანკლინ მეშვიდე მანქანის მოსაპარადად ხوار წავიდეთ. აი აქ არის მეგობრებო სომხური მაფიის სახლი. ხო და ამათ ეხლა რა რაღაც აი არ ყავდეთ გამორიცხულია. ე გონი ყველაზე მაგარ მანქანას მივაგენეთ. Rolls-Royce-ის მენსორი ჯიპი თო. გასაშული არა სახში? აჰო! ზეთკი, როგორ ხარ? კარგი, თუ ანუ ეგეთი მახინჯივა რო არავის არ მოგწონვარ? აი, აი, მანქანას მოიპარავ და წავალ. თუ არც მოგწონვართ რა? არა, იხვეწები GTA 5 არ გაჭედო, გადავჭით. აა, მგონი ახალი კომპიუტერის ყიდვის დროა. ისე ფრანკლინი მართლა ეგეთი მახინჯია რო მანქანითაც ვერ კერავს ვერავის? დაწერეთ კომენტარებში თუ თქვენც ესე ფიქრობთ. არა და რა, აი Rolls-Royce-ია ღმერთო. ეს რა ძერსკი საოლნი აქვს ამასთო? ამ მანქანაზე აშკარად ვიღაცამ ძალიან გემოვნებიანად იმუშავა და აშკარად დღეს ყველაზე განსხვავებული და ყველაზე ლამაზი მანქანა რაც კი მოვიპარეთ. და სხვათა შორის ბოლო მანქანა ყველაზე მშვიდად მოვიპარეთ, ანუ უბრალოდ გოგოებმა გამოგვატანეს თავისი ხოდით. მარკიდიათ ახლა მაგათ იმდენი ფული აქვთ. ესე ჩვენი დღევანდელი შვიდეული, სადაც სოფლიოში ყველაზე ლამაზი მანქანები მოვიპარეთ და GTA 5-ში ჯერ ჩვენ ესეთი ვიდეო არ გადაგვიღია. იმედი მაქვს მოაგროვებს 5000 ლაიქს, იმედი მაქვს დაალაიქებ და დააჭერთ დაბლ წითელ subscribe ღილაკს, ავდივართ 150000-ს გამომწერზე და აბა ე და აბა ჰო დაწერთ კომენტარებში რა გადაგვიღოთ შემდეგ.